ნეკერჩხლის წითელი ფოთოლი. ბებერი მუხა აღირღილი იყო. უკანასკნელი ფოთლები რახანია ცხილებსაც დასცვივდათ, წიფლებსაც, თამელებსაც. თვით ისიც დაკორძილი 1000 ჭირვარამში გამოვლილი მუხაც შავად იყო ალანძული. მისი სქელი გალაქულივით პრიალა ფოთლები ძირს იყვნენ დაფენილი და ხანდახან თუ შეთრთოლდებოდნენ ნიავის წამობერვაზე. კბოდეზე გადმოზნექილი ნეკერჩხლის ერთი დიდი ფოთოლი კი მხოლოდ ოდნავ მოღუნულიყო და წითლად ღუდღუდებდა ტყის ბინდჰაერში. მუხამაც, ხევში მიმავალმა მომწვანო წყალმაც, მსუქანმა მაჩვმაც და დიდთავა ბუმაც იცოდნენ, რომ ნეკერჩხლის ფოთოლი ვიღაცას თუ რაღაცას ელოდა. ვისელი შესაბრალო, შელიკლიკებდა ქვემოდან წყალი. ჩამოდი ჩემთან, თუ შენიანებზე ნაწყენი ხარ, ქვემოთ წაგიყვან. ულამაზეს ადგილებს გაჩვენებ და საცა მოგეწონოს იქ დარჩი. მაგრამ ფოთოლი ხმას არ სცემდა წყალს. გამოვიდოდა ყოველდილა მსუქანი მაჩვი. ღრმად ჩაის უმტკავდა სუსხიან ჰაერს და ინახავდა ნეკერჩხლის წითლად მოღუდღუდე ფოთოლს. ზიზღით შეიჭმუხნიდა ქონიან დინგს და აბუზღუნდებოდა თავისთვის. ნეტა ვისელის ეს ტუტუცი, არ ურჩევნია თავისიანების გვერდით იყოს. მუხას კი ისაბრაზებდა, ჯან სუსტი ყოველგვარ ხმაურზე მოცახცახე ფოთოლი როგორ იჩენდა მისთვის გაუგებარ სიმტკიცეს. მოდიოდა წვიმა, უბერავდა ქარი, ეხლებოდნენ ტოტები ტოტებს. რამდენჯერმე ჭირხლმა ძვალრბილიანად გათანგა ყველაფერი. ნეკერჩხლის წითელი ფოთოლი კი ისევ მოლოდინით იყო სავსე და მხოლოდ ოდნავ შესამჩნევად ეღუნებოდა მხრები. ერთ დღეს ცა ზამთრის პირველად მოქურუშდა. დაობერა ცივმა, ნოტიო ნიავმა. მთელ დღეს იქროლა, მერე ნიავი ჩადგა და წვიმა წამოვიდა. იწვიმა შუაღამემდე. შუაღამის შემდეგ კი წვიმა თოვლმა შეცვალა. როცა გათენდა, ტყე თითქოს ფიქრიან ბურუს წაეღო სადღაც შორს. ხეების წვიმით გაშავებულ ტოტებს რბილი ფაფუკი თოვლი დასდებოდა. ჟანგისფერ მიწას თეთრი ფუმფულა საბანი გადაფარებოდა. კბოდეზე გადმოზიდული ნეკერჩხლის წითელი ფოთოლიც თოვლით იყო დამძიმებული, მაგრამ ის